და ყველას გარჯობა, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ წავალთ სკოლაში ბრუქჰევენში. ხო. აი მეგობრებო, მე ახლა ძალიან მაინტერესებს, თქვენ გინდათ რომ სკოლა დაიწყოს? აი ელოდებით მაგ ყველაფერს? აი მე მაგალითად რომ გითხრათ, არ მინდა სკოლა რომ დაიწყოს. მინდა რომ არ დადგები გრძელდებოდეს, ვისვენებდე, ისა დასასვენებლად მივდიოდე და ასე შემდეგ. და თქვენ გინდათ რომ სკოლა დაიწყოს? დაწერეთ კომენტარებში. და დღეს როგორც მე უკვე გითხარით, ჩვენც წავალთ სკოლაში. ხო, მე ეს ფორმა არ ჩავიცვი სკოლის, იმიტომ რომ ზოგადად თანამედროვე სკოლებში აღარ არის ეს ფორმები და ბრუქჰევენის სკოლაც ხომ თანამედროვეა და მაგიტომაც ფორმას არ ვიცვი, ნორმალურად ჩავიცვი. და მეგობრებო, თქვენ უბრალოდ შეხედეთ ჩემს თმებს. მე ისინი შევეღებე ლურჯად. იმედია სკოლაში ეგეთი თმებით შემიშვებენ. კარგი, მოდი უკვე სკოლასკენ წავიდეთ. აი სკოლა აი აქვეა, აი აქ. და ავიღოთ ყველაფერი, რაც გვჭირდება სკოლისათვის. ჩვენ რა გვჭირდება სკოლისათვის? წიგნი, რა თქმა უნდა, რვეული საათს უნდა დავწეროთ, რა თქმა უნდა, და მე კიდევ ავიღებ ბარათს, რომ სკოლის კაფეტერიაში ვიყიდო რაღაცა. შეხედე ვიღაცა ბავშვი აქ კიდევ სკოლაში იყო. მას ფორმა ეცვა. მოდი სტუდენტის გავხდები და აი ჩემი უჯრა, ეხლა ეს ჩემი უჯრა. მოდი პირველად შევიდეთ მათემატიკის გაკვეთილზე. დავჯდეთ მერხზე და აბა ვნახოთ რა არის წიგნში. ხო, აი ვნახეთ ვითომ რაღაცა, მივედით დაფასთან და დავწეროთ ეხლა რამე მაგალითი, მაგალითად. ნუ 50 მინუს 40. <laughs> ძალიან რთული მაგალითი მოვიფიქრე. და რამდენს უდრის და დავწეროთ. რა თქმა უნდა, უდრის 10-ს. უი, მეგობრებო. ვწერთ 10-ს. შემდეგ კიდევ ჯდებით, კიდევ რაღაცეებს ვკითხულობთ. ნუ ვითომ რაღაცა მაგალითები წავიკითხეთ. დავწერთ ეხლა ჩვენს რვეულში, დაფასთან აღარ გვინდა. ერთი მაგალითი ამოვხსენით დაფასთან, ეხლა კიდევ მაგალითები რვეულში დავწეროთ. ნუ всё, დავწერეთ, ეს გაკვეთილი დამთავრებულია. შეგვიძლია ეხლა გავემგზავროთ სხვაგან. აქა. აბა აქ რა წერია? With your head full of brains and your shoes full of feet, you are too smart to go down any not so good street. მეგობრებო, ჩვენ უკვე ეხლა ისიც კი არ გვჭირდება. რამის მოფიქრება და დაწერა, იმიტომ აქ უკვე წერია და წავიკითხე და წაკითხვა კიდე უკვე საკმარისია. მოდი წავიკითხოთ კიდევ ინგლისურის წიგნში რაღაცეები. აი ეგრე, ესე იგი, აი ეგრე, მოდი თითი გავაყოლოთ და ცოტა რვეულშიც დავწეროთ რაღაც რაღაცეები. всё, ეს გაკვეთილი დამთავრებულია. და მეგობრებო, როგორც თქვენ დაინახეთ, მე უჯრა გავიკეთე ჩემი და მაგალითად ჩვენ სკოლაში, აი ჩემ სკოლაში სინამდვილეში უჯრები არ არის. ხო, აი მართლა გეუბნებით, უჯრებით არ ვსარგებლობ. წიგნები ჩვენ ჩანთაში დაგვაქვს და ისინი კიდევ ეს ქურთუკები კიდევ კლასში გვიკიდია. მოდი ეხლა წავიდეთ მეცნიერების გაკვეთილზე, დავჯდეთ და ვიკითხოთ რაღაცეები. ნუ ვითომ ვკითხულობთ. ხო, მე ეხლა დაფასზე აღარაფერს აღარ დავწერ, იმიტომ რომ საერთოდ არ ვიცი რა დავწერო, იმიტომ რომ მე პატარა ვარ და ზოგადად ეხლა მეცნიერებაზე არაფერი ვიცი და მაგიტომაც არაფერს დავწერ, უბრალოდ წავიკითხავ და აი შემდეგ, ნუ ვითომ ვწერ რამეს. მორჩა, ეს გაკვეთილი დამთავრებულია და ეხლა ავიდეთ მეორე სართულზე.. აქ ჩვენ გვაქვს მუსიკის გაკვეთილი. მოდი დავჯდეთ პიანინოზე და დავუკრათ. ისე მომწონს ეს მელოდია. თქვენ მეგობრებო დაწერეთ კომენტარებში. კარგი, მოდი დავუკრათ ელექტროგიტარაზე. კარგი, მაგარი მუსიკაა. ეხლა მოდი დავუკრათ ჩვეულებრივ გიტარაზე. ეგ მუსიკა არ მწონს. აი ეგ. მეგობრებო, ეს გიტარა ისე დიდია, რომ სახლიც კი არ გვიჩამს. თითქმის მთელ ტანს გვფარავს. კარგი, გვეყოფა ესა. მოდი წავიდეთ ეხლა ხატვის გაკვეთილზე. ჩემ სკოლაში ხატვის გაკვეთილს ხელოვნება ჰქვია. მოდი დავჯდეთ და რამე დავხატოთ. მოდი დავხატოთ ადამიანი ყავისფერი კანით, იმიტომ რომ კანისფერი აქ არ არის რატომღაც. დავხატოთ თავი. თვალები. არ მიაქცევთ ყურადღება მეგობრებო, მე ეგრე ხატვა მომწონს. ჯოხი თვალებით ეგრე. რა თქმა უნდა, დავხატოთ ეგეთი აი პირისაყვარელი ცხვირი, ლურჯი მაიკა ეცმევა, აი ეგეთი ხელები. და მოდი ფჩარვალი ჰქონდეს ეგეთი აი ცისფერი ლამაზი ფერის. ნუ მეგობრებო, როგორი გამოვიდა? თქვენ ალბათ იტყოდით 10-დან 0. ხო, ძალიან ცუდად დავხატე, იმიტომ რომ აქ ეგრე მოუხერხებელია ხატვა. კარგი. ეს გაკვეთილი დამთავრდა. ეხლა როგორც იქნა, ვაიმე, უნდა წავიდეთ კაფეტერიაში თუ ბუფეტში, არა აქვს მნიშვნელობა. და მეგობრებო, მე ძალიან მაინტერესებთ, თქვენ ჭამთ? თქვენ ჭამთ საერთოდ კაფეტერიაში ან ბუფეტში საერთოდ თქვენ სკოლაში? აი მე მაგალითად კი ვყიდულობ რაღაცეებს ჩემს ბუფეტში სკოლაში, მაგრამ უფრო სახლიდან მომაქვს და თქვენ დაწერეთ კომენტარებში. ნუ რა შეიძლება ავირჩიოთ? მოდი ავიღოთ აი ეგეთი ლურჯი დორიტოსის ჩიფსი და კოკა-კოლა და აუცილებლად, აი აუცილებლად აი ეგრე ვქნათ, ფული გადავიხადოთ. აბა ქურდები ხომ არ ვართ, უფასოდ ავიღოთ ყველაფერი. მოდი ჯერ ჩიფსები ვჭამოთ. გემრიელი ჩიფსებია. ოი, დამთავრდა მეგობრებო. კარგი, მოდი დავლიოთ კოკა-კოლა. ესე ძალიან გემრიელი კოკა-კოლა. არც მინდა რომ დავთავრდეს როდესმე, მაგრამ როდესღაც ხომ დავთავრდება მაინც და აი ეხლა ეს უნდა დამთავრდე, ცოტა დარჩა. და всё, დამთავრდა. აი მეგობრებო. მოდი ეხლა ტუალეტში შევიდეთ. და ჩვენი საქმეები გავაკეთოთ. <laughs> რა სასაცილოდ გამოვიყურებ. всё, ჩემი საქმეები გავაკეთე ეხლა ხელები უნდა დავიბანოთ. რაღაც აქ ხელების დაბანა არ გამომდის, მაგრამ იქ გავაკეთე. ნუ ვითომ ხელებს ვიბან. ტაკ, დავიბანოთ და всё, დავიბანე. წავედით უკვე მაშინ სკოლიდან. დღევანდელი დღე ჩვენი სკოლაში დამთავრდა. მოდი ჩვენ ჩვენი ნივთებს ვიღებთ ვითომ, დავკეთოთ ჩვენი უჯრა და ნუ წავიდეთ აქედან, რა თქმა უნდა. <laughs> კარგი მეგობრებო, მე ახლა ამ ვიდეოს დავივსებ. არ დაგავიწყდეთ ლაიკების დასმა და ჩემი ახლის ხელმოწერა, იმიტომ რომ 100 ხელმომწერამდე დარჩა ძალიან ცოტა. ყველას ნახვამდის.